ბერვალს თბილისი მოლის ტერიტორიაზე მიმდინარე აქციის დროს დაკავებულ პირებს ბრალი წარედგინა ჯამში 8 პირს საუბარია სისხლის სამართლის დანაშაულზე. დილიდან ზაჰესის და დიღმის დროებით მოთავსების იზოლატორებში ბრალის დადგენილებას გაეცდნენ იურისტები. ზაჰესის იზოლატორში იმყოფება დაკავებული დიმიტრი ბიძინაშვილი. მან ბრალის დადგენილებას ხელი არ მოაწერა. ის მიიჩნევს, რომ პოლიტპატიმარია. მსგავსი პოზიცია აქვს დიღმის დროებით მოთავსების იზოლატორში მყოფ გიგი უბულავასაც და აცხადებს, რომ ბრალად შერაცხული ქმედება არ ჩაუდენია. აღნიშნული პირების აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საგრძე თბილისის საქალაქო სასამართლო სავარაუდოდ დღესვე იმსჯელებს. შეგახსენებთ, თბილისი მოლთან 2 თებერვალს გამართულ აქციაზე დაკავებული პირებიდან 8 მომიტინგეს ბრალდება შეეცვალა და სისხლის სამართლის დანაშაულად გადაუკვალიფიცირდა. დაკავებულებს 4 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. მე ვიცავ ირაკლი ტაპატაძის ინტერესებს, რომელიც უკვე იყო დაკავებული 2025 წლის 2 თებერვალს თვითონ აქციის დროს. ის იყოფოდა დროებით მოთავსების იზოლატორში, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად იყო დაკავებული. თუმცა აღმოჩნდა, რომ დაკავებული ადამიანი მაშინ, როდესაც დაკავების ხვა და 3 საათში ეწურებოდა, გაათავისუფლეს, გამოიმოხსნეს ხელბორკილები და იმ წუთშივე მეორე პოლიციელმა დაადო ხელბორკილი. მას მიაყენეს ფიზიკური დაზიანება და მას შემდეგ რაც ის ჩასვეს სამაშუტო ტაქსში, გოდიდის თანამშრომლებმა ისცემეს, აქვს დაზიანება, როგორც შუბლზე, ასევე სახედე მარჯვენა მხარეს. მასთან იყვნენ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები, როგორც ვიცი, ექსპერტებიც იყვნენ შესული და მიმდინარეობს გამოძიება. ჩვენ წარვადგენთ ვიდეო მტკიცებულებას დრონით გადაღებულ კადრებს, სადაც ჩანს დიმიტრი ბიძინაშვილი და სხვა პირებიც როგორ იმყოფებიან არასავალ გზის ნაწილზე, მაქსიმალურად მარჯვნივ, უпростоრედ მარცხნივ და მის გარშემო არის პოლიცია. თავდაპირველი ვიდეო არსებობს, სადაც ეუბნება, რომ მოგცემ საშუალებას, პოლიცია ეუბნება თავად შეკრებილ პირებს, რომ მისცემდნენ საშუალებას გზის გადაკვეთის, მაგრამ ამის შემდგომ რატომღაც, მიუხედავად იმისა, რომ გზის გადაკვეთის მცდელობა არ ყოფილა, ამის შემდეგ რატომღაც რამდენიმე ადამიანი პოლიციის ფორმაში მიდის დიმიტრი ბიძინაშვილთან, გამოყავს მოქალაქეებისგან გარეთ, ანუ რამდენიმეჯერ გზის აგდებენ და ძალის გამოყენებით მიყავთ გზის შუაში. და შესაბამისად, ალბათ ბრალდების მხარე ამას აღიქვამს, რომ გადაკვეთა და სადა გადაკვეთა. ჩემი დაცვის ყოფილ ნიკოლოზ კუტუბიძეს ოფიციალურად წარედგინა ბრალი. სახელმწიფო პროკურატურა მას ედავება სტრატეგიული ობიექტის გადაკეტვის მცდელობისთვის. რაც შეეხება თვითონ ბრალის არსს და პოზიციას ბრალდებულის, ბატონი ნიკა თავს უდანაშაულო და ბრალს არ აღიარებს. გიგისთვის წარდგენილი და სხვა პირებისთვის წარდგენილი ბრალდება არის სურდული. ძალაში არ შესული კანონით ხდება მათი ბრალდება. ამავდროულად შინაარსის ბრალდების არის სრულიად დაუსაბუთებელი და ეწინააღმდეგება რეალურ ფაქტობრივ ვითარებას. ეს არის ბრალდება პოლიტიკურად მოტივირებული და ხალხის დასაშინებლად გამოყენებული.